Пишите в Грузии. Может, здесь уже. Да. Уже საქართველოში არიან. Რუსეთში ნაწილობრივი სამხედრო მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ რუსეთის მოქალაქეები ომში სიკვდილს საქართველოში გამოუვიდნენ. მოდიან ყველა მხრიდან. გამშვებ პუნქტთან რიგებში საათობით დგანან და ტელეგრამის ჯგუფებში კითხულობენ. სჭირდებათ თუ არა ავტომობილიდან რუსული აგრესიის სიმბოლო ზეთის მოხსნა საქართველოში შემოსასვლელად. ღამის 12 საათია ლარსის გამშვებ პუნქტზე რუსეთის მოქალაქეების ნაკადი არ წყდება. გუგლის რუკის მიხედვით რუსეთის მხრიდან დაახლოებით 20 კილომეტრიანი რიგია. კითხოთ რუსეთის მოქალაქეებს, რატომ აირჩიეს საქართველო რუსეთიდან წამოსვლის ერთადერთ გზად. ეხლა ჩვენ ჩამოვედით, რადგან ცოტა დაალაგდეს სიტუაცია. ძალიან ნერვიულობთ ჩვენ სიცოცხლესა და უსაფრთხოებაზე. Ну на границе там очередь. საზღვარზე ახლა რიგია. იქ ახალგაზრდები არიან. დაახლოებით 18-დან 35 წლამდე, ზუსტად სამხედრო გაწვევის ასაკის. ვიზა მობილიზაცია? ახლა მობილიზაციის გამო მოდიხართ საქართველოში. ვინიმოს შეგიძლიათ მიპასუხოთ? Что вы думаете? Раз фикропт мобилизацияზე. არ შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ლაპარაკი არ შეგიძლიათ, თუმცა საქართველოში ჩამოსვლა შეგიძლიათ. ჩვენ გვიყვარს ჩვენი ქვეყანა. ეს ომია თუ სპეცოპერაცია? ვერ გიპასუხებთ. როცა რუსულ სასაზღვრო კონტროლს გავდიოდი, იქ მესაზღვრეს ჰქონდა ფურცელი, ქალაქების სიით, სადაც ნიშნულებს სვამდა. ყველაზე მეტი ადამიანი მოდის მოსკოვიდან. რამდენიმე თვის წინ შაბათის ფორმულამ გიამბოთ, როგორ იყენებენ რუსეთის მოქალაქეები სადახლოს გამშვებ პუნქტს საქართველოში ერთწლიანი უვიზო რეჟიმის გასაგრძელებლად. თუმცა ახლა უკრაინაში ომის დაწყებიდან 7 თვის შემდეგ საქართველოს სომხეთის საზღვარი ომში გაწვევისგან გადარჩენის კიდევ ერთი დერეფანი გახდა. გაურბიან ომს, თუმცა რუსულ აგრესიას არ აპროტესტებენ. არსებობს შანსი, რომ ჯარში გამიწვიონ მეც. ჩემი მეუღლე ამაზე ძალიან ნერვიულობს. ალბათობა 50-50-ზე. უმჯობესია თავად პუტინს კითხოთ, რაში სჭირდებოდა მობილიზაცია. მე ვერ გეტყვით. არ ვიცი, აგებს თუ არა რუსეთი ომს. ეს პოლიტიკაა. ის რაც ხდება ტრაგედია ორივე ერისთვის. იცით თუ არა, რომ საქართველო ოკუპირებულია რუსეთის მიერ? ჩვენ გვქონდა ომი რუსეთთან 2008 წელს. დაახლოებით. საქართველოში მოდიხართ, თუმცა არ იცით რა ურთიერთობა აქვს საქართველოს რუსეთთან? არ ვიცი. სამხედრო მობილიზაციის გამოცხადებიდან რამდენიმე საათში სრულად გაიყიდა რუსეთიდან ავიარეისების ბილეთები. ფასებმა კი რამდენიმე $1000-საც კი მიაღწია. გამოქცეული რუსებიც სავსე თვითმფრინავები მეზობელ ქვეყნებთან ერთად თბილისის აეროპორტშიც დაჯდა. მე არ მინდა კამერასთან საუბარი ასეთ საკითხებზე, რადგან ეს ისედაც თვალსაჩინოა. მე დავტოვე ჩემი ქვეყანა. ეს არის ის, რისი თქმაც შემიძლია. მე სანქტ-პეტერბურგიდან ვარ, რუსეთიდან. ეს ყველაფერი ცუდია საქართველოსთვისაც და რუსეთისთვისაც. ომს ვეწინააღმდეგები, პაციფისტი ვარ. შიშობ ვერ უპასუხებ კითხვებზე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ზოგიერთი ადამიანი უნდა დააკავო. არაფერი ვიცი საქართველო-რუსეთის ომის შესახებ. ბავშვი ვიყავი, როცა ეს მოხდა. ახლა რუსეთიდან მასობრივად მოქალაქეების შემოსვლის მეორე ტალღაა. საქართველოს საზღვარი ომის დაწყებიდან მხოლოდ ორ თვეში რუსეთის 94,000-მდე მოქალაქემ გადმოკვეთა. მათ უკვე მოასწრეს ბინების შეძენა, კომპანიების დარეგისტრირება და ბიზნესების წამოწყება. დაგვაინტერესა, რას ფიქრობენ რუსეთის ის მოქალაქეები მობილიზაციაზე, რომლებმაც ქვეყანა ომის დაწყებისთანავე დატოვეს. ქართველმა ხალხმა თავად უნდა გადაწყვიტოს, მიიღებს თუ არა ომს გამოქცეულ რუსეთის მოქალაქეებს. ვისურვებდი, რომ ერთმანეთთან უკეთესი ურთიერთობა გქონდეს. ვისურვებდი, რომ 2008 წელს ომი არ მომხდარიყო და 90-იანებშიც. თუ თქვენ გინდათ, რომ რუსები გააძევოთ ქვეყნიდან, ეს თლიანად თქვენი არჩევანია. ქვეყნის დატოვება ერთადერთი საშუალებაა გადარჩენისთვის, რადგან ადამიანებს სახლში აკითხავენ, აკავებენ ქუჩებში, კითხავენ მეტროში. საქართველო კი ყველაზე კარგი ქვეყანაა ამისთვის. ჩვენ ძალიან ვაფასებთ, რომ აქ ცხოვრების საშუალება გვაქვს. იმედია ისინიც, ვინც ახლა მოდიან საქართველოში, ამას იაზრებენ. უკრაინამ რამდენიმე თვიანი ტყვეობის შემდეგ აზოვსტალის მცველები დაიბრუნა. აღადგინა კონტროლი იზიუმსა და რუსეთის მხრიდან დროებით ოკუპირებულ სხვა რეგიონებზე. დასავლური სპეცსამსახურების ცნობებით რუსეთის მხრიდან მსხვერპლთა რიცხვი 10,000-ობითაა, რას ნიშნავს უკრაინის ამ სამხედრო წარმატების პარალელურად პუტინის გადაწყვეტილება მობილიზაციის გამოცხადების შესახებ. მობილიზაცია ნიშნავს იმას, რომ რუსეთი ცდილობს თავისი ცოცხალი ძალის დეფიციტის აღმოფხვრას. ცოცხალი ძალის დეფიციტი რუსეთს აქვს ომის დაწყების პირველივე
დღეებიდან. ის რეგულარული ნაწილები და ეს მთავარი ელიტური დაყოფები, რომელსაც უნდა ეკ მობილიზებინა რეალურად და წინ წაძღოლოდეს ამ არმიას, უბრალოდ აღარ არსებობენ. ანუ რუსეთს დღეს აქვს ყველაზე მეტად ოფიცრების დეფიციტი. შესაბამისად, თუ ჩვენ არ გვყავს კარგი ოფიცრები, წარმოუდგენელია ჯარმა იმუშაოს ეფექტურად. მაშინ, როდესაც ევროპული ქვეყნები კეტავენ საზღვრებს რუსეთისთვის, სასაზღვრო და საიმიგრაციო პოლიტიკის გამკაცრების აუცილებლობაზე ქვეყნის ხელისუფლება დუმს. რუსეთის მოქალაქეები ყოველგვარი შეფერხების გარეშე ახერხებენ გააგრძელონ ცხოვრება მშვიდად საქართველოში. პროცენტი არ არიან პოლიტიკური დისიდენტები, ეს ახი შემოვიდა მას შემდეგ, რაც მაკდონალდსი დაიხურა, ინსტაგრამზე წნობა შეუწყა, TikTok-ზე ვეღარ დადეს პოსტები. ეს ახი შემოვიდა მას მერე, რაც ბარათები დაებლოკადა და ასე შემდეგ, კომფორტი დაკარგეს. ისინი აქ ეძებენ კომფორტს და იმავდროულად მათ მოაქვს პული და მოაქვს თავისი ცხოვრების წესი. პირველ რიგში ყველაზე ცუდი რაც არის ჩემთვის, შემოდის რუსული ცხოვრების წესი. როგორია ეს წესი? ეს არის კორუფციული, განგსტერული, ავტოკრატიული სახელმწიფოს საზოგადოების ნაწილი, რომელთაც შემოაქვს ცხოვრების პრაქტიკა, რაც არის მათთვის იქ დამახასიათებელი. უკრაინაში ომი გრძელდება. პუტინი ომში წარუმატებლობის გამარჯვებად გამოცხადებისთვის ყველაფერს აკეთებს. ქვეყანა კი, რომელიც საკუთარი მოქალაქეებისგან იცლება, რუსი ეგრეთ წოდებული დივერსანტებისთვის კვლავ ფართოდ გაღებული რჩება.